პრემიერის გაზრდილი უფლებები დამტკიცებულია. ბოლო რიგგარეშე სესია მოწვევის პარლამენტში ისევ ხმაურიანი დებატებით დასრულდა. პრემიერ-მინისტრის უფლებამოსილებების შესახებ კანონპროექტის კენჭისყრა ქრისტიან-დემოკრატებმა გააპრტესტეს. ცვლილებების მიხედვით პრემიერი ხელმძღვანელობს მთავრობის კანცელარიას. ასევე შეუძლია თვითმმართველობებთან ურთიერთობის უფლება ნდობით აღჭურვილ პირებს გადააბაროს. საპარლამენტო ოპოზიციის შეფასებით მთავრობის ხელმძღვანელის ძალაუფლება შეგნებულად იზრდება. მართველი გუნდი კი ფიქრობს, რომ უმცირესობამ კანონში შეტანილი ცვლილება არასწორად გაიგო. დღეს დასრულდება საქართველოს პარლამენტის რიგგარეშე სესია. კიდევ ერთი ახალი ინიციატივა, რომელსაც განიხილავს საქართველოს პარლამენტი, შეეხება მთავრობის მუშაობის ეფექტურობის გაზრდას, რომ მთავრობამ გადაწყვეტილებები მიიღოს დაჩქარებულ რეჟიმში და ის დანაპირები, რომელიც გაცხადებულ იქნა სწორედ გუშინ ხელისუფლების მიერ, მაქსიმალურად დროულად აისახოს თითოეული ოჯახის კეთილდღეობას. საური დელეგირება ხდება, რომ თვითმმართველობებთან ურთიერთობა პრემიერ-მინისტრს აღარ სურს, ის ადლებს სხვა ადამიანს დაავალებს ამას. საერთოდ უცნაურია, რომ ინდივიდუალური სამართლებრივი აქტების ბრძანებებს სხვას გადასცემს, სხვა უნდა გამოსცეს, მის მაგივრად ვერ მიხვდი ეს რას ნიშნავს, სხვა მოაწერს. და მოხალეთა ახალისებაზე და ინდივიდუალურად კომუნიკაციაზე თვითონ მთავრობის კანცელარიისა ამაზე თუ არ სამბობს. პარლამენტში ახლა დამტკიცებულ კანონპროექტს ახალგაზრდა იურისტები უკვე აპროტესტებენ. მთავრობაზე საპარლამენტო კონტროლი სუსტდება, სიაფოსებს ასოციაცია მთავრობის სტრუქტურის უფლებამოსილებისა და საქმიანობის შესახებ კანონში შეტანილ ახალ ცვლილებებს. იმ პირობებში, როდესაც მოქმედი კონსტიტუცია ისედაც მცირედ მოიცავს მთავრობაზე საპარლამენტო კონტროლის მექანიზმებს, ამ ცვლილებით კიდევ უფრო კნინდება პარლამენტის როლი. ცვლილებები ასევე აჩენს კითხვებს, შეესაბამება თუ არა ის მოქმედ კონსტიტუციას. ნათქვამია ახალგაზრდა იურისტების მიერ გავრცელებულ განცხადებაში. ასოციაცია მოუწოდებს პარლამენტს, რომ კანონში ახალი ცვლილებების დამტკიცებისგან თავი შეიკავოს. აღნიშნული კანონპროექტი ითვალისწინებს მთავრობის მიერ გადაწყვეტილების მიღების წესის ახლებურ რეგულირებას. ანუ კანონპროექტი ამბობს, რომ აღნიშნული განისაზღვრება არა კანონით, არამედ მთავრობის რეგლამენტით, რომელიც არ არის ასე თქვა საკანონმდებლო აქტი. შესაძლებელია ასევე დაისვას აღნიშნული ნორმის კონსტიტუციასთან წინააღმდეგობის საკითხი, ვინაიდან საქართველოს კონსტიტუციის 38 მუხლი ამბობს, რომ მთავრობის საქმიანობის წესი განისაზღვრება კანონით. ეს ნიშნავს იმას, რომ სწორედ საკანონმდებლო ორგანო, ანუ პარლამენტი არის უფლებამოსილი დაუდგინოს მთავრობას, როგორ განახორციელებს ის თავის საქმიანობას.